Kuyruğu 6 ივნის საპატრიარქო ტახტის მოსაყდრემ სენაკისა და ჩხოროწყუს მიტროპოლიტმა შიომ ყოლაძმინდა სამების სახელობის საპატრიარქო ტაძარში საკვირაო ლიტურგია აღავლინა. თანამსახურებდნენ ახალქალაქის კუმურდოსა და კარის მიტროპოლიტი ნიკოლოზი და სხვა სასულიერო პირები. ღვთისმსახურების დასრულების შემდეგ მიტროპოლიტმა შიომ მრევლს ქადაგებით მიმართა და წირვაზე წაკითხული სახარება განმარტა. ასევე სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქის ლოცვა კურთხევით დალოცა გვარები. Სახელითა მამისათა და ძისათა და სულისაც მინდისათა ჩვენთან არს მე ქრისტეს მიერ საყვარელო მამანო ძმანო და დანო დღევანდელ კვირა დღეს ეწოდება ბრმის კვირა ვინაიდან ტაძრებში იკითხება სახარება შობითგან ბრმის განკურნების შესახებ გადმოგცემ სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქ ილია მეორის Ოცა კურთხევას შეგვეციოს ჩვენ და მთელ საქართველოს მისი დალოცვა. აი ამ სახარებაში მოთხრობილია, რომ იესო ქრისტეს და მოციქულებს შემოხდებათ ეს შობითგან ბრმა, რომელიც მათხოვარია და მოციქულები კითხავენ უფალს, თუ რატომ იტანჯება ეს ამდენი წელი. Ვინს სოდაო, ამან სოდაო თუ ამის მშობლებმა სოდეს. Უფალი პასუხობს, რომ არც ამან სოდაო, რა უნდა ეცოდა ამას, დაბადებიდან ბრმა იყო. Არც კიდევ მისმა მშობლებმაო, არამედ ამაზეო, ღმერთის საქმე უნდა გამოცხადდესო. Აი ესეთი პასუხია უფალი იესო ქრისტესი და ეს პასუხი კიდევ ერთ კითხვას ბადებს. Ту ай ра არის ეს ღმერთის საქმე. Ну ту ის იყო ღმერთის საქმე, რომ ეს კაცი მრავალი წელი უნდა ყოფილიყო სიბრმავეში, ემათხოვრა. Და შემდეგ უფალი იესო ქრისტეს უნდა ჩამოევლო და მისი ფიზიკური თვალი უნდა აეხილა. თუმცა ესეც საოცარი სასწაულია, რა თქმა უნდა, მაგრამ მარტო ეს არ იყო. Ღმერთის საქმე იმაში გამოვლინდა უმთავრესად, რომ ამ ადამიანს აეხილა სულიერი თვალიც. არა მარტო ფიზიკური თვალი, არამედ სულიერი თვალი აეხილა. აეხილა თვალი უფლის სარწმუნოებაზე, უფლის სიყვარულზე, უფლის ყოვლის შემძლეობაზე. მისი გული გაიხსნა, რომ ეს მისი განკურნება მიიღო მადლიერებით. დაენახა ღმერთი და თაყვანიეცა მისთვის. აი ამაში გამოვლინდა უფლის საქმე და უფლის დიდება. Და დღეს ეს ჩანს ამ სახარებიდან უფალი იესო ქრისტეს საუბარში ამ ადამიანთან. როდესაც უფალი შეიტყობს, რომ ფარისევლებმა იგი გააძევეს და ის იცავდა იესო ქრისტეს, ამბობდა, რომ ის წინასწარმეტყველია, რომ ის ღმერთისგან მოვლენილია, მაშინ მიდის მასთან უფალი იესო ქრისტე და ეტყვის, რომ შენ გწამსო ძეღლთისა. Იმიტომ რომ იქ რწმენის ჩანასახი მას უკვე ჰქონდა ფარისევლებთან საუბარში გამოამჟღავნა მან ეს. უფალი მიდის რომ გაუმტკიცოს ეს რწმენა. გწამსო და ის ეკითხება და ვინ არის უფალო რომ წამდესო. ანუ თითქოს ამითი ამბობს კი, მაგრამ აი ვინ არის მაჩვენე, სად არის რომ მივიდე. Და უფალი პასუხობს რომ შენ გინახავს ის, როდის უნახავს ამ ბრმას, როდესაც თვალები აეხილა. Და ეს არის ის, ვინც შენ გესაუბრება და გელაპარაკება. Და მან უპასუხა, წამს უფალო და თაყვანისცა მას. თაყვანისცა რას ნიშნავს? თაყვანისცა ნიშნავს, რომ მუხლი მოიყარა მის წინაშე, დაიჭუკა. და თაყვანისცა როგორც მესიას. იმიტომ რომ ძეღლმთისა, აი ეს წოდება, არის მესიანისტური. Რა თქმა უნდა, ამ კაცმა თქვენ იცით, რომ მაშინ იუდეაში განსაკუთრებით გამძაფრებული იყო მესიის მოლოდინი. ეს ძალიან გავრცელებული იყო და რა თქმა უნდა ეს ბრმაც ელოდა, ფიქრობდა ამას. განსაკუთრებით გაჭირვებულები, ატაკები, დავრდომილებიც განსაკუთრებით ფიქრობდნენ ამაზე, რომ მოვა მესია, რომელიც გადაარჩენს მათ და შეუმსუბუქებს ამ ტანჯვას. და აი ეს წოდება ძეღლმთისა,
რა თქმა უნდა ეს ადამიანი არაღიქვამდა ამ წოდებას ჰიპოსტასური მნიშვნელობით, რომ ის ღმერთის შვილია, არამედ როგორც მოვლინებულია ღმერთისგან, როგორც მესია. აი ესეთ აყვანისამას მასადამე მას აეხილა ეს სულიერი თვალი და დაინახა ის, რასაც თვალხილული ადამიანები ირგვლივ ყოფნი ვერ ხედავდნენ და პირიქით კიცხავდნენ და გაკიცხეს და განეკითხეს უფალი იესო ქრისტე აი ამ განკურნების გამო, იმიტომ რომ შაბათს აღასრულა და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. აი ამაზეა დღევანდელი სახარება და ჩვენს ძვირფასო ძმებოდა დებო, ხშირად როდესაც ჩვენს ცხოვრებაში გარშემო ხედავთ მრავალ მწუხარებას, მრავალ განსაცდელს პოვდებით ხოლმე და გვავიწყდება, რომ ყველა გარემოება ადამიანის ცხოვრებაში, სამწუხაროც კი, შეიძლება იყოს თავარი გამოცდილების მომტანი ადამიანის ცხოვრებაში. ეს არის დანახვა უფლისა, შეხვედრა ღმერთთან, რაც არის თავარი და ბევრად უფრო მნიშვნელოვანია, ვიდრე ის, რისი ჩვენ როგორც წესი გვეშინია ხოლმე. ღმერთი ბევრ ამას აძლევს ადამიანს ამ მიწიურ ცხოვრებაში, სიმდიდრესაც, კეთილდღეობასაც, ჯანმრთელობას და ასე შემდეგ. მაგრამ თუ ადამიანი ამ ყველაფერს ამით შემოიფარგლება და ამ ყველაფერში ვერ პოულობს მარადიულ ცხოვრებას, ღმერთს და უფლის მადლიერებას, მაშინ უფალი არ დაუშვებს, რომ ადამიანი აი ესეთ ცრუ, ისე ვთქვათ, კეთილდღეობაში დაიღუპოს. ესეც მისი კაცმოყვარეობაა, რომ თუ ადამიანი იმდენად გაუხეშთა, რომ ვეღარ გზნობს, გასულ როგორც ბიბლიაშია ნათქვამი, თუ ვეღარ გზნობს მადლის ქროლვას, ნაზი ქროლვის შეგრძნების უნარი აღარა აქვს ადამიანს, მაშინ იმისთვის, რომ ადამიანი შეცვალოს და აცხონოს, უფალი ხშირად და ეს მადლი ქარიშხლის სახით შემოდის ადამიანის ცხოვრებაში, იმისთვის, რომ ფერი იცვალოს კაცმა და ღმერთთან მოვიდეს. აი ამაზე გვაფიქრებს ეს დღევანდელი სახარება და კიდევ ერთ რამეზე ძვირფასო ძმებოდა დებო, რომ ჩვენ აი ეს სწავლება, რომელიც აქ არის მოცემული მწუხარებათა დათმენის შესახებ და მიღების შესახებ, გვავალდებულებს ჩვენ ასევე თანაგრძნობას, შეწევნას, ადამიანების დახმარებას, გაჭირვების ჟამს, მწუხარების ჟამს. უფალი ამბობს, რომ მე ვაკეთებ ჩემი მომავლინებლის საქმეებს. და ყოველი ქრისტიანის უნდა იყოს მოვლინებული, როგორც მოვლინებული ღვთისაგან, ისე უნდა ცხოვრობდეს და პასუხობდეს უფლის მოწოდებას, რომ ყოველთვის მზად იყოს დახმარებისთვის, შეწევნისთვის და თანაგრძნობისთვის. და უფალი ამბობს, რომ უნდა ვაკეთო ჩემი მომავლინებლის საქმეები, სანამ დღეა. ესე ბზანებს დღევანდელ სახარებაში. ვინაიდან მოდის ღამე, ღამე ეს არის სიკვდილი. მოდის ღამე, როდესაც ვერავინ ვეღარ შეძლებს ამ საქმეების კეთებას. აი ამდე რამაზე გვაფიქრებს დღევანდელი სახარება და მაშას ადამე ჩვენს დავფიქრდეთ ამაზე და ვაკეთოთ ეს საღმრთო საქმეები, სანამ დღე არის. იმიტომ რომ ეს არის საქმეები ღმრთისა, რომლითაც ჩვენ უნდა მოვიხვეჭოთ მადლი სულისაცმლისა და დავიმკვიდროთ საუკუნო სიცოცხლე. ამინ. ჩვენთან არს ღმერთი. დღეს სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქ ილია მეორის ლოცვაკურთხევით და ბრძანებით ილოცებიან შემდეგი გვარები: ქადეიშვილები, ქადიეშვილები, ბორჩხაძეები, გაბისიანები და ბურდულაძეები. მერთმა დაგლოცოთ, გაგახაროთ და გაგაბრალოთ. წიდვის დასრულების შემდეგ ბოლო დროს ნინოწმინდის ბავშვთა პანსიონში განვითარებულ მოვლენებთან დაკავშირებით ჟურნალისტების შეკითხვებს უპასუხა ახალქალაქის კუმურდოსა და კარის მიტროპოლიტმა ნიკოლოზმა. მე კიდევ ერთხელ მინდა გავემეორო და არ დავიღლები ამის გამეორებით, სანამ არ მივაღწევთ მისაც. მე მინდა, რომ ჩვენ ვიცხოვროთ ყველამ სამართლებრივ სახელმწიფოში, სადაც ნებისმიერი დავა გადაწყდება სამართლებრივი წესით. მოსამართლემ გამოიტანა განაჩენი. რა თქმა უნდა, ისევ სამართლებრივი წესით შეიძლება ამ განაჩენის გასაჩივრება და რა თქმა უნდა გავასაჩივრებთ, იმიტომ რომ არ ვითანხმებით ამ განაჩენს.
სადაც აღევებული ბავშვი ამბობს რომ არ უნდა არსაც წასვლა. აქ ამ ჩანაწერში იყო დარღვევები ცხადია, იმიტომ რომ ერთი ბავშვის სახე არ იყო დაფარული, მეორეც ერთი ბავშვი ჩანდა აღევებული, უბრალოდ მეუფეს სპირიდონმა ვერ გადაიღო ისე რომ გამოჩენილიყო აღევების მიზეზი რა იყო. ჩანდა აღევებული ბავშვი და სახე დაუფარავი ბავშვები. აი ეს საკმარისი რა თქმა უნდა ეს არის დარღვევა და ეს საკმარისი აღმოჩნდა იმისთვის რომ მოსამართლეს მიიღო გადაწყვეტილება რომელიც ნუ ხა ჩემი აზრით ნაჩქარევი და არასწორია უნდა გამოიძიონ ხა ნახე ერთ დღეში ამის გარკვევა ზუსტად რა მოხდა და როგორ მოხდა ადგილზე ჩაუსვლოთ გონია რომ არის შეუძლებელი მარტო ეს ერთი ვიდეო იყო დანარჩენი მტკიცებულება არ იყო ხო მეუბნები ბატონო მეტი მტკიცებულება არ ყო არა თვითონ წაიკითხეთ იმ სამართლოს განჩინებაში და კიდევ იმ ორგანიზაციის გამოქვეყნებულის არის ვინც იჩივლა აი რაც მოგიყევით ეს წერია იქ მე უფრო ქვენ შეფასებით როგორ ფიქრობთ არ არის დარგობები აბაცეო შეიძლება რაც რაც ნახეთ ქვენ მომიშვენეთ თქვენ არ ვიცი თუ უყურეთ ბოლო ორი დღეა ესე იგი თითქმის უწყვეტ რეჟიმში ვარ კამერების წინ რომ ესე იგი ეტაპობრივად მომეყოლა რა ხდებოდა პანსიონში ამ ბოლო ორი დღის განმავლობაში ეხა ამ წუთასაც აქ არის ესე იგი სახალხო დამცველების ჯგუფი და მათი ესე იგი მთელი სამსახური იყო ძალიანა ჩამოსული და ჩვენ შევთანხმდით წინასწარ პროცედურულად აი რა როგორ მოხდებოდა ესა და ესეთი რამ მათი მოთხოვნა იყო ესეთი რომ რამდენიმე ცოტა დარჩენილიყო ღამე პანსიონში სოცმუშაკები ესე იგი მათი თხოვნა იყო რომ ცოტა ღამე დარჩეს და შედარებით მეტმა დღისით იმუშაოს ესე იგი თვითონ ესე გითხრეს რომ საღამოს 10 საათამდე აქვს მარტო მუშაობის უფლება ხო და მთელი დღე ესე იგი და ჩვენ ასეთი საპირობა შეუქმენით იცხოვრონ იქა თვითონ სასწავლებელში იმუშაონ რამდენი ხანიც დაჭირდებათ და მათი თანდასწრებით ესე იგი ნუ შესაბამისად შეუძლებელია ახლა კიდე რაღაც ვიღაც ეჭვები აღძრას ვიღაც ამ რო კიდე რაღაცა დანაშაული შეიძლება მოხდეს ბევრი სოცმუშაკე ესე იგი რამდენი საჭიროა იმდენია მუშაობენ და დაველოდოთ რას დაასკვნიან ისინი აი დასკვნა რა იქნება მე წინასწარ არ ვიცი რა აღმოაჩენენ დარღვევებს ვერ აღმოაჩენენ დარღვევებს ბავშვები როგორ არიან გაესაუბრებიან და ფსიქოლოგები კიდე ეს დამავიწყდა მე თქვა ესე იგი მე თვითონ ვიყავი ჩართული ყველას ვესაუბრე და ფსიქოლოგები არიან ბავშვი ფსიქოლოგები ჩამოსულები რომლებიც სწორედ უზრუნველყოფენ იმას რომ შეკითხვები არასტრესულ ვითარებაში დაესვათ ბავშვებს ანუ ჯერ ახლა ბავშვებს უთხილდებით რა ამის თქმა უნდა წარმომადგენლები უკვე იმყოფებიან როგორც თქვენ მათი შეშვება რომ მანამდე მომდარით ხომ არ ფიქრობ რომ ეს ამბავი შეიძლება არადეხილიყო ასე და აი ამ ფორმით არ გადა ეცეთ რა მე მართალი გითხრა ძალიან მომეწონა საპატრიარქოს მე პირადად საპატრიარქოს განცხადება ძალიან მომეწონა და ეს იწყება იმითი რომ არავის არ მოუმართავს ჩვენთვის საპატრიარქოსთვის ანუ და მე დავამატებდი ჩემი მხრიდან ჩემთვის ეპარქიის მართველი მდომთავრისთვის ესე იგი თუ იქ პანსიონში წარმოიქმნა რაიმე ტიპის ესე იგი დაბრკოლება ამასაც მე ბევრჯერ თქვი ესეც რომ თუ სახალხო დამცველი ითხოვდა შესვლას და ესე იგი არ უშვებდნენ და ეს არის კანონ დარღვევა გავიგეთ ხო ეს ნამდვილად ესეა მაგრამ კანონ დარღვევაც ისევ სამართლებრივად უნდა სამართლებრივი დავა პირადად ჩემთვის არავის არ მოუმართავს არც ერთ სახალხო დამცველს ომბუდსმენი იყო აი კამერების წინაშე ვაცხადებს სავარაუდოდ თვითონაც მიყურებს ამას და იყო დაახლოებით ერთი წელიწად ნახევთ ორი წლის დაახლოებით ესე იყო ჩემთან ეპარქიაში სტუმრად მოსული რაღაცა მონიტორინგი ჩაატარა და შევხვდით და მე ვთვლი დღემდე რომ კარგი შეხვედრა ქონდა კეთილგანწყობილები დავშორდით ერთმანეთს და არაფერი მსგავსი მას ჩემთვის არ უთქვამს და აი როგორც კი ახლა ჩვენ ყურამდე მოვიდა შეიქმნა საპატრიარქო კომისია და შეუშვით რა თქმა უნდა ჯობია რომ ყველაფერი გახსნილი იყოს მაგრამ მედალს აქვს ორი მხარე ერთი არის რა ხდება ბავშვთა სახლში და მეორეა როგორ იქცევიან სახალხო დამცველები და
ომბუდსმენი და თუ ამ მათ მიმართ ეჭვია, მაშინ ესეც სამართლებრივად უნდა გაირკვეს. მე უფრო ასევე კითხავ, თქვენ ხონია ჩეხება, როგორც ვიცით, ყოფილი აღსაზრდელები. Yeah, რა თქმა უნდა. აი ამ პერიოდის წლების განმავლობაში მსგავსი რამ თუ ხსმენიათ, იმიტომ რომ აქ იყო საუბარი, რომ არ სასულიერო პირი ნაწილი ამბობდა ეს, თქვა გავრცელებული ზოგი ამბობდა, რომ აღმზრდელის მხრიდან და რამდენიმე აღმზრდელი გაუშვიათ, თქვა აი გადაცდომები, აი თქვენ პირადად თუ ხსმენიათ მსგავსი და რაიმე გადაწყვეტილება მართლაც მიღებულა თუ არა. მეცეთ რა, ესე იგი, მე რა, აი რა საქმის კურსი ვარ, იმას გეტყვით. რამდენადაც მე მსმენია და ვიცი, დარღოვები და გადაცდომები იყო რა თქმა უნდა. მაგრამ ძირითადად ეს აღზრდელების გაშვება მოხდა მანამდე, სანამ ეს ბავშვთა სახლი გადმოვიდოდა ჩემს ეპარქიაში. 18 წელია უკვე თითქმის ეს ბავშვთა სახლი ეპარქიაში ჩემთან. ჩემი დაჟინებული მოთხოვით წმინდა სინოდზე მოვითხოვე, რომ მისი ხელმძღვანელი ყოფილიყო მეუფე სპირიდონი, ვინც დაიწყო საერთოდ ეს საქმე და დამიკმაყოფილა სინოდმა ეს თხოვნა და ესე იგი ამ პერიოდში რამდენადაც ვიცი შედარებით სტაბილური გახდა. ეს ყველაფერი მე ასე მესმის, რომ დაკავშირებულია იმასთან, საკადრო ცვლილებებთან და წინასწარ რა თქმა უნდა, ხა 18 წლის წინ ასეთი განვითარებული ეს დარგი და ეს სფერო არ იყო, რომ პედაგოგები ხა ზემაში მშობლის ზრუნვას მოკლებულ სახლში რომ იდეალურად ყოფილიყვნენ აღზრდილები და ეხა ტრენინგებს გადიან ამ ბოლო პერიოდში და რაღაც. მოკლედ თქვენ ხო დარგოებთან დაკავშირებით ქონდათ ინფორმაცია რა სახის დარგოებზე? ეცეთ რა, მე ზუსტად ვერ გეტყვით ამას, აი სავარაუდოდ შეიძლება ეს სწორედ არ არის გამორიცხული, რომ რაღაცა გარკვეული ტიპის ფიზიკური ძალადობა ყოფილიყო, იმიტომ რომ ლაპარაკია 18 წლის წინ რა ხდებოდა სხვაგან. გესმით? კი არა, ეხლა დღეევანდელი გადასახედით კი არ ვამართლებთ, მაგრამ მაშინ სტანდარტები სხვა იყო აბსოლუტურად. და საკმარისი იყო მაშინ ის, რომ გაეთავისუფლებინათ ასეთი აღზრდელი, რომელიც რაიმე ტიპის ფიზიკურ ძალადობას, ნუ რაც ჩამოთვალეს თუნდაც, რომ ბავშვი ხა ყურს აუწევენ თუ მუხლებზე დააყენებენ თუ რაღაცა, ჩემთვის მიუღებელია აი ახლა ვეგეუნებით, მაგრამ მაშინ სხვანაირი სტანდარტები იყო. დაიხვეწა სტანდარტები, განვითარდა ეს სტანდარტები, დღეს სხვანაირად ცხოვრობთ, სხვა რეალობაში ვარ და ძალიან კარგი რომ ასეა. და აქ ამაზეა ლაპარაკი ყურადღება მიაქციეთ, თუნდაც იმ ბავშვების დაფარულ ლაპარაკს, იქ აბსოლუტურად გამოკვეთილად არის ლაპარაკი იმაზე, რომ აქ ლაპარაკია იმ პერიოდზე, როცა ეს ზესტაფონში იყო. რა თქმა უნდა, რამდენიმე ბავშვი იმასაც ამბობს, რომ ეხაც არის, მაგრამ ის, რასაც ეს ბავშვები ამბობენ, მე არ მსმენია და კიდევ ერთი რამ მინდა გითხრათ, აბსოლუტურად დაბეჯითებით, რომ ჩემთვის, ესე იგი, კი ეს ცნობილი ბერძნული გამოთქვა, რომ სოკრატე ჩემი მეგობარია, მაგრამ სიმართლე უფრო მნიშვნელოვანია. უფრო ძვირფასია ჩემთვის და მერწმუნეთ, რომ მე ამ აღსაზრდელების თუ აღზრდილებისგან უკვე, რომლებიც ჩემთან იყვნენ, ცხოვრობდნენ, დღესაც ცხოვრობს, ხო თქვა და რაღაცა მაქვს ურთიერთობა, რა თქმა უნდა, შვიდ გარემოში დიდი ხნის განმავლობაში მქონდა ამის, რომ გამომეკითხა დეტალურად ყველაფერი. ოდნავ მაინც რომ რაიმე ეჭვი გამჩენოდა, მერწმუნეთ, რომ აქამდე არ მოვიდოდა უბრალოდ ეს საქმე კამერების წინაშე არ დამჭირდებოდა, ამაზე ლაპარაკი მე თვითონ მოვახდენდი რეაგირებას აუცილებლად. პატრიარქს ჩავაყენებდი საქმის კურსში, წმინდა სინოდს, რომ ყოფილიყო რაიმე ასეთი. პირველ რიგში მე უფეს დაველაპარაკებოდი, მე უფე სპირიდონს ამ შემთხვევაში. მაგრამ არ მქონია ასეთი, არ იყო ეს ასეთი. დღის წესრიგში არ იდგა, მოკლედ ამის თქმა მინდა. აღარ შეგეშალა ბავშვები, რატომ გამოდიან? ნაწილი ხო ტოვებს პანსიონს? არა, არ ტოვებს. ესე იგი, ეს არის გადაწყვეტილება სასამართლოსი, რომ 6 ბავშვია თუ 8 თუ არ ვწდები ესეთი, რომ სასწრაფოდ იქიდან გამოყვანილი, იმიტომ რომ იჩივლა იმ ორგანიზაციამ, რომელიც ასეთ ბავშვებზე ზრუნავს. აი ეს არის ამბავი. იმიტომ კი არა, რომ მათ იქცევიან ცუდად ან რაღაც. არა, უბრალოდ ამ ორგანიზაციის ჩივილზე უპასუხა მოსამართლემ ამგვარად. ბოლოს კიდე აღზრდელებთან თუ ქონდა თქვენი კითხვებია, კომუნიკაცია იამისთან დაკავშირებით? ვიცით რა, აღზრდელებთან მე არ უნდა მქონდეს კითხვები და ეს, იმიტომ რომ მე არ მაქვს ამისი წვდომა და რესურსი, რომ დავრჩე იქ ვიცხოვრო და შვიდ გარემოში დავესაუბრო აღზრდელებს. ამას აკეთებენ სოცმუშაკები, ეხლა ამ წუთას მიმდინარეობს ეს პროცესი. ოღონდ ასე ვკითხავთ მეორე მხარე და აი მედიაშიც მათ შორის ცირად ისმის ბრალდება მეუფე სპირიდონის მესამართით, რომ მას ძიმე დანეშაული ჰქონდა და ამას თითქოს მალავენ, აი შეგიძლიათ გითხრათ? მე შემიძლია მეუფე სპირიდონის დანაშაული რა იყო გითხრათ? საერო ცხოვრებაში ვიცნობდი მას. მეუფე სპირიდონი იყო პოლიტპატიმარი. მეუფე სპირიდონი იყო დისიდენტი, ოღონდ სანამ ეროვნული მოძრაობა დაიწყებოდა მანამდე. და მეუფე სპირიდონს ერთხელ აი ახლა გუშინ განაცხადა კიდე ერთ ტელევიზიაში, აი ესეთი დანაშაული აქვს ჭყალებში, რა თქმა უნდა, ჩადენილი. მეუფე სპირიდონი შედიოდა საბჭოთა სკოლებში, აი მისთვის ჩეული машинერის ადამიანი იყო და აბა კლასში შედიოდა ესე პირდაპირ. აბა ადექით ბავშვებო, ადგებოდნენ, მოიხსენით ყალსახოვები, დაყარეთ ძირს, დააბიჯეთ ფეხი და აი ამის გულისთვის იყო დევნაში. ამისი კი არა, ხა ეს ერთი მაგალითი მოუყევი, თორე
აი დისიდენტი რასაც ქვია, ესეთი პიროვნება იყო. აქედან მოდის სოციალური, ესე იგი სოციალური ურთიერთობების და ისე დიდი გამოცდილება აქვს. ბავშვებთანაც ახლა იმიტომაა და ეს. აი ეს შემელია გითხრათ.